მეცხრეარხის შეტევის ობიექტი პრეზიდენტის გარდა დღეს ხელისუფლების სხვა წარმომადგენლების მხრიდანაც გახდა სია, რომელიც ტელევიზიამ გუშინ გამოაქვეყნა 4 წელია გავრცელებულია, თუმცა აჟიოტაჟი ამას დღეს მოხვა. საქმე ეხება იმ პირებს, ვინც ომის დროს საზღვარი გადაკვეთეს. გოკა გაბაშვილი მისი გვარის მოხსენიების გამო ბოდიშს სითხოვს, თუმცა მას თავის დროზე ბოდიში არ მოუთხოვია საზღვრის დაცვის დეპარტამენტის შეფისგან, რომელმაც პირველმა დაადასტურა, რომ გაბაშვილმა ომის დროს საზღვარი გადაკვეთა. გიგა ბოკერია კი აცხადებს, რომ მას საზღვარი არ გადაუკვეთავს, თუმცა ადასტურებს, რომ ომის დროს ქვეყანაში არ ყოფილა. ფაქტი ერთია, ხელისუფლების იმ წარმომადგენლებს, რომლებიც გავრცელებულ დოკუმენტში ფიგურირებენ, პასუხები აქვთ გასაცემი კითხვებზე. რა მიზეზით იყვნენ გასული ქვეყნიდან, კონკრეტულად რა რიცხვში გადაკვეთეს საზღვარი და როდის დაბრუნდნენ ქვეყანაში, არსებობს კიდევ ერთი ლეგიტიმური კითხვა. რატომ იყვნენ შვებულებაში წასული ხელისუფლების წარმომადგენლები მაშინ, როდესაც 8 აგვისტოს წინ უძღოდა კონფლიქტის ზონაში რუსეთის სერიოზული პროვოკაციები? სირცხვილია, რაღაც ზნეობა უნდა ქონდეს. მადლობა. გადაეცით ქვეს ტელევიზიას. მოგვიხადოთ თანაზომადი ბოდიში, ზუსტად იგივე საეთერო დროს. აგისურვებთ ამ განცდის არც ერთ განცდას იმას, რაც მე მაშინ გადავიტანე და იმის სინდის ნაფისა იყო, ვით ამას არ ვცდებს. ასეთი რეზონანსი მოყვა გუშინ მეცხრეარხის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში გასულ სიუჟეტს, რომელშიც საუბარი იყო სახელმწიფო მაღალჩინოსნებსა და დეპუტატებზე, ვინც 2008 წლის აგვისტოში გადაკვეთა საზღვარი. სიუჟეტში მაყურებელმა ნახა სია, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში სოციალურ ქსელებში განსაკუთრებით აქტუალურია. ჩამონათვალში სახელმწიფო მოხელეები და პარლამენტის წევრები აღმოჩნდნენ, რომლებმაც დღეს ამ საკითხზე საგანგებო კომენტარები აკეთეს. უშიშროების საბჭოს მდივნის გიგა ბოკერიას პრეს კონფერენცია არც თუ ისე ხშირია ქართული მედიისათვის. გიგა ბოკერიამ ჟურნალისტები მხოლოდ ამის სათქმელად მიიყვანა. ბოლო დღეებში ახალი რეკორდი მოიხსნა ასეთი უზნეობის და უსინდისობის. ეს იყო ეს ბრალდება, რომელიც გაისმა მეცხრეარხზე. ვიზნა ივანიშვილის ტელევიზიაში და შემდეგ თვარწები აქტივისტების მხრიდანაც ამ პოლიტიკური დაჯგუფების, რომ რიგმა თანამდებობის პირებმა მათ შორის რუსული აგრესიის დროს დავტოვეთ ქვეყანა, ეს პრაქტიკულად არის ბრალდება სამშობლოს ღალატში მაგალითად თანამდებობის პირებისათვის. თუმცა უშიშროების საბჭოს მდივანს ზუსტი პასუხი არ აღმოაჩნდა კითხვაზე, რომელიც მისივე ბრიფინგის მთავარი თემა იყო. თვარწები იყო 29-30, როცა ჩვენ თუ შეიძლება პირველი როცა გავედით ქვეყანა. ზუსტად ხუთას. ეხლა ამ წამს არ მახსოვს, შემდეგ შემოწმე გითხრათ, როდეს დაუბრუნდი მახსოვს ბუნებრივია ზუსტად. 8-ში ღამით, 9-ში დილით ადრე, ბოლო რეისით თურქული ავიახაზების დასასვენებლად ვიყავით და მოგვიანებით გიგა ბოკერიას პრესამსახურში დააზუსტეს და ქვეყნის დატოების სხვა თარიღი გითხრეს. მაშინდელმა საგარეო საქმე და მინისტრის მოადგილემ გიგა ბოკერიამ ქვეყანა 2 აგვისტოს დატოვა. ამბობს, რომ ის შვებულებაში გავიდა, რადგან იმ დროს ვითარება ქვეყანაში შედარებით მშვიდი იყო. ცხვენოდეთ ესეც აქცევის, ეს არის უზნეობა. მართველი გუნდის კიდევ ორი წევრი ჯერ კიდევ 3 წლის წინ პირველად სტუდია GNS-ის სიუჟეტში საზღვრის დაცვის დეპარტამენტის ყოფილმა უფროსმა ბადრი ბიწაძემ დაასახელა. ინფორმაცია რომ დავიდა გაბაშვილი, თარგამაძი, მაჭავარიანის ოჯახები. თქვენა ინფორმაციას ფოთავასთან დაკავშირებით. მე შემიძლია დაგიდოსტურო. თქვენი სიუჟეტი იყო ტყუილი. აგვისტოს ომის დროს შვიდში მე ვიყავი სოფელ ჭორულაში, ჩემშობლიურ სოფელში. როდესაც მივიღე ინფორმაცია, რომ რუსული ჯარი საქართველოს ტერიტორიაზე იმყოფებოდა, მე ვთხოვე ჩემ ოჯახის წევრებს და სოფელ ჭორვილიდან ჩამოვედით ქალაქ თბილისში.